ეთერში ახალი 3-ზე-და-უცხოეთში მიმდინარე მოვლენები მით რომნი რუსეთს შეერთებული შტატების გეოპოლიტიკურ მეტოქედ უკვე მეორედ მოიხსენიებს. ამჯერად ფოქს ნიუსთან რადიო ინტერვიუში პრეზიდენტობის რესპუბლიკელმა კანდიდატმა აღნიშნა, რომ რუსეთი გაეროში შეერთებული შტატების ქმედებებს მუდმივად ეწინააღმდეგება. რა თქმა უნდა, ჩვენ მტრები არ ვართ და ეს ცივი ომი არ არის, მაგრამ რუსეთი ჩვენი გეოპოლიტიკური მეტოქეა, განაცხადა რომნი. ისე თქმით, რუსეთი შეერთებული შტატების საპირისპირო პოლიტიკურ კურსს ატარებს. მექსიკაში დიდი ოცეულის სამიტი დასრულდა. ლიდერებმა ევროკავშირში შექმნილი ფინანსური კრიზისის, ანტისარაკეტო სისტემებისა და სირიის სამოქალაქო ომის შესახებ ისაუბრეს. ასადის რეჟიმის შესვლასთან დაკავშირებით რუსეთისა და ჩინეთის ლიდერები დასავლეთის ქვეყნების პოზიციებს არ იზიარებენ. სამიტის ბოლოს განცხადება შეერთებული შტატების პრეზიდენტმა გააკეთა. ჩვენ ძალიან გულწრფელი დიალოგი გვქონდა, მე ვერ ვიტყოდი, რომ შეერთებული შტატები და დანარჩენი საერთაშორისო საზოგადოება რუსეთისა და ჩინეთის პოზიციებს იზიარებს, მაგრამ ვფიქრობ, რომ ისინი აღიარებენ საფრთხეებს. მე ვარ ფიქრობ, რომ ისინი ხოცვა-ჟილეტას ასაც აპატიებენ, რომლის მოწმეებით ჩვენ გავხდით. ვფიქრობ, ყველას უნდა, რომ შეიქმნეს მექანიზმი, რომელიც ძალადობას შეაჩერებს და ლეგიტიმურ მთავრობას ჩამოაყალიბებს. ღაზას სექტორში ისრაელის ავიაიერიშები გრძელდება. ისრაელის არმიამ პალესტინელი მებრძოლების პოზიციები ეგვიპტის საზღვართან ახლოს დაბომბა. ისრაელის საპასუხო შეტევა ჰამასის გააქტიურებას მოჰყვა. პალესტინელმა მებრძოლებმა ისრაელის ტერიტორია ეგვიპტიდან სინას უდაბნოდან დაბომბეს. საპრეზიდენტის საპარლამენტო არჩევნებში 1 ადრილზე გასული ახალი დემოკრატების პარტია კოალიციის შექმნას ცდილობს. ანტონი სამარასი მემარცხენე დემოკრატებისა და აკოსის ლიდერებთან მართავს მოლაპარაკებებს. საპრეზიდენტის არჩეული მთავრობა 223 დღეა არ ყავს. ახალი დემოკრატები მზადარიან ევროკავშირის წინაშე აღებული ვალდებულებები შეასრულონ, რასაც ეწინააღმდეგება არჩევნებში 2 ადრილზე გასული სირიზას პარტია. დისკუსია გრძელდება და ჩვენ წინ მივიწევთ ახლა განვიხილოთ პროგრამების მოლაპარაკება ასე სწრაფად ვერ დამთავრდება. ძალიან ბევრ საკითხზე უნდა ვისაუბროთ. 17 ადამიანი დაიღუპა და 3 მძიმედ დაშავდა ჩინეთში ავარიის შედეგად. ქვეყნის სამხრეთ-აღმოსავლეთ ნაწილში ფუძიანის პროვინციაში სამგზავრო ავტობუსი გზის სავალი ნაწილს 10 და 50 მეტრი სიმაღლიდან ხევში გადავარდა. ავტობუსში სულ 45 მგზავრი იყო. ავარიის მიზეზი უცნობია. შემთხვევის ადგილზე გამომძიებლები მუშაობენ. ჩინელი სტუდენტის მკვლელობაში ეჭვმიტანილი კანადელი პორნომსახიობი ლუკა მარნოტა თავს უდანაშაულოდ მიიჩნევს. ამის შესახებ მისმა ადვოკატმა სასამართლო პროცესზე განაცხადა. თავად გრძელდებული დარბაზში არ ემყოფებოდა იგი მონრეალის ციხის საყრდენ ვიდეო კავშირით ერთვებოდა. დაკავებული მისივე უსაფრთხოების მიზნით გაძლიერებული დაცვის ქვეშაა. 29 წლის ლუკა მარნოტას მეგობრის განზრახ მკვლელობასა და სხეულის დანაწევრობაში ედება ბრალი. გამოძიების ვერსიით მკვლელმა სხეულის რამდენიმე ნაწილი შეჭამა.